იყავით თურქეთში, დაგვეხმარა ჩემს ფონდი, გაუკეთდა ჩემს შვილს ოპერაცია. მადლობას ვუხდი ყველას ჩვენ გვერდში დგომისთვის, რომ დაგვეხმარენ. 5 საათი ტარდებოდა ეს ოპერაცია. გაკეთებული აქვს 5 ოპერაცია. მენჯები, ყესები და ხერხემალი. ოპერაცია რომ დასრულდა, დაედო თაბაშირი ორივე ფეხზე, ბარძაკიდან მტერფამდე. რადგან არ შეიძლება მისი თაბაშირი უნდა ქონდეს თვენახევარი. 21 ნოემბერს უნდა მოეხსნეს თაბაშირი. დასჭირდება უკვე რეაბილიტაციები, ვარჯიშები და ფიზიოთერაპიები. ჩემი ოცნების ნაწილი ახდა, რომ ეს ოპერაცია გავიკეთე. და მინდა რომ მალე გავიარო ფეხს. მადლობას ვუხდი ფონდს, რომ დამეხმარეს რა. ფონდის მეგობრებს უსრულებ წამარტებას. ბედნიერი და ჯანმრთელობას უსრულებ მაგათ. ხსნი ამ თაბაშირს, ეს არის სპეციალურად მოჭრილი ეს თაბაშირი, რომ ნაკერი რომ არის, ის ნაკერი დამუშავდეს ყოველ დღე გამოშვებით ამ ფეხზეც და მეორე ფეხზეც. არის კიდე ნაკერები ამ ადგილას. დიდი მადლობა ყველაფრისთვის და ყველამ დაგლოცოთ უფალმა და სულ ბედნიერებას, ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას. თაბაშირის მოხსნად სპეციალურად ექიმი უნდა მოვიდეს. ფული უნდა გადავიხადოთ, არ ვიცი რა როგორ იქნება, რა იქნება. მერე დაგჭირდება გადასადგილებლად ხადოვკა სპეციალურად. ოპერაციის შემდგომ ჭირდება დამუშავება ნაოპერაციებებს, ყველაფერს, ანტიბიოტიკები აუცილებელი, იმიტომ რომ ინფექცია არ წავიდეს. ჭირდება ხსნარები, ჭირდება ბინტები, ჩემს შვილს ჭირდება პროდუქტი, იმიტომ რომ მოძლიერდეს, მომაგრდეს. ფეხზე რომ გავივლი, უნდა შევიდე რაგბზე. რიგზე შევიდე, დედაჩემსაც დავეხმარო და რავი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.